მოგესალმებით. ეს თეგეთის მწვანე გზის რჩევებია, სადაც მე, ნიკა თეგეთის პერსონალური მენეჯერი გაგიზიარებთ საინტერესო ინფორმაციას ავტომობილის მოვლისა და უსაფრთხოდ მგზავრობის შესახებ. როგორც წინა ვლოგში აღვნიშნეთ, აქტიური უსაფრთხოების სისტემის მთავარი დანიშნულება ავტომობილით მგზავრობის და საფრთხის პრევენცია. ალბათ ბევრ თქვენგანს გაუგია ABS, ESP, მოცურების საწინააღმდეგო სისტემა. ყველა ეს ტექნოლოგია ერთ სახელწოდების ქვეშ ერთიანდება. ეს არის აქტიური უსაფრთხოების სისტემა. ამ სისტემის როლი თქვენი უსაფრთხო მგზავრობისთვის უმნიშვნელოვანესია და დღევანდელ ვლოგში მინდა უკეთესად გაგაცნოთ ავტომობილის ABS სისტემა. ABS სისტემა პირველად 70-იან წლებში გამოჩნდა. ცხადია, მანამდე არსებობდა სხვა ტექნოლოგიები, რომლებიც ავტომობილის უკეთესად მართვას ხელს უწყობდა. თუმცა ABS-ის დღევანდელი სახით შექმნა გერმანული კომპანიის Bosch-ის დამსახურება. 1978 წელს ორი კომპანიის, Bosch-ისა და Mercedes-Benz-ის ურთიერთთანამშრომლობით შეიქმნა Mercedes-Benz W116 მოდელი, რომელიც აღჭურვილი იყო ABS-ის სისტემით. დამეთანხმებით, რომ გზებზე მოულოდნელი შემთხვევებისგან დაზღვეული არავინ ვართ. ნებისმიერი მოულოდნელი დაბრკოლებისას მძღოლების უმეტესობა ინსტინქტურად მუხრუჭის სატერფულს ფეხ ძლიერად აჭერს. ეს იწვევს ბორბლების ბლოკირებას, შედეგად სამუხრუჭე მანძილის გაზრდას და ავტომობილის უმართავი ხდება. ანტიბლოკირებადი სამუხრუჭე სისტემა, როგორც სახელი გვეუბნება, ხელს უშლის ბორბლის ბლოკირებას დამუხრუჭებისას. ABS-ი შედგება ცენტრალური ელექტრონული კონტროლის მოდულისგან, ორი ან მეტი ჰიდრავლიკური სარქველისგან და თითო ბორბალზე თითო სიჩქარის სენსორისგან. კონტროლის მოდული მუდმივ რეჟიმში აკონტროლებს ბორბლებს და როგორც კი ბლოკირების აშიშროება დგება, მაშინვე მილიწამების სიჩქარით ამუხრუჭებს და ათავისუფლებს მათ. ასეთი კონტროლირებადი მუხრუჭე საშუალებას გვაძლევს შევინარჩუნოთ მართვის ტრაექტორია და თავიდან ავიცილოთ მოცურების აშიშროება. თანამედროვე უსაფრთხოების სტანდარტის მიხედვით დაუშვებელია ავტომობილის წარმოება ABS სისტემის გარეშე. მაღალი ხახუნის ზედაპირზე, როგორიცაა ასფალტისა და ბეტონის გზის საფარი, ABS-ით აღჭურვილი ავტომობილის სამუხრუჭე მანძილი გაცილებით მოკლეა, ვიდრე ამ სისტემის გარეშე. მეტიც, პროფესიონალსაც კი გაუჭირდება ABS-ის გარეშე აჩვენა ზუსტად იგივე შედეგი, რასაც ABS-ით აღჭურვილი ავტომობილით ნებისმიერი რიგითი მძღოლი აჩვენებს. ABS ავტომობილის უსაფრთხოებისთვის უმნიშვნელოვანესი ინოვაციაა. მისი გამოგონება საფუძვლად უდევს ისეთ სისტემას, როგორიც არის traction control. ამის შესახებ მე მომავალში ვისაუბრებ. დღეისთვის სულ ეს იყო. უსაფრთხო მგზავრობას გისურვებთ.